Sara momshi dobisa, mogesalmebit, chemo dvintase telemakrebleba, dinjari gamovedi, sheatrovit albat. Da ra aris amisi mizezi akhlave getqvit. Ese igi dges ძალიან მაგარი სტუმრები ყავს, რაღაც თქმა უნდა როგორც ყოველთვის, მაგრამ დღეს განსაკუთრებულად კარხასიათზე ვარ, იმიტომ რომ დღეს ჩემი სტუმრები თელაველები არიან. აი, რა ხდება სტუდიაში? ხუთი თელაველი ვიქნებით. თელაველები ძალიან მაგარი ბიჭები, გემრიელები, კარგად მღერიან, თავის საქმის პროფესიონალები არიან, საყვარელი ხალხი. აქვთ მათ სხვადასხვა პროფესია, მაგრამ ამ კარგმა საქმემ, რასაც ასე ვთქვათ, ხელოვნება ქვია, გაერთიანა ისინი და ძალიან პოპულარულები არიან, ასე ვთქვათ, ჩვენს რაიონში, რასაც თელავი ქვია და არა მარტო. თუმცა როგორც ყოველთვის უსთავი ორი უწყობს ადამიანებს ხელს, რომ უფრო მასშტაბები გაზარდონ პოპულარობის და ამის გარანტიას მე გაძლევთ, იმიტომ რომ მათ შემოქმედებას რომ მოისმენთ და მათ იუმორს, სხვა გზა აღარ ექნება, არავის რომ ისინი ახლოს არ გაიცნოს. მოდი, ბევრს აღარ შეგაცხენ თავს და მე მინდა წარმოგიდგინოთ. არჩილ ტეტიაშვილი და ოთარ საყვარლიშვილი და გიორგი ვარსიმაშვილი და სპარტაკ გურგენიშვილი ხავთ სტუდიაში. არჩილ ტეტიაშვილი, ოთარ საყვარლიშვილი, გიორგი ვარსიმაშვილი და სპარტაკ გურგენაშვილი სამი თელაველი და ერთი გურჯანელია. ასე რომ დღეს სტუდიაში ოთხი თელაველი და ერთი გურჯანელი. თხოვნა გვექნება, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა უკროს გადაცემას, განსაკუთრებით კი გურჯანელებს, რათა არ დაიჩაქოს ის ერთი გურჯანელი. მეცნიერებს ეჭვი გაუჩნდათ, რომ შოუ კახური სიტყვა და ნიშნავს ეაკაია ცხოვრება, მაგი დედა ივატირე. ოთხივე მოთამაშე მომღერლები არიან, რაც ძალიან ჭირდება კახეთს. აბა, ამდენი ღვინო და ხაშლამა სიმღერის გარეშე ჩემმა მტერმა მიირთვეს. როგორც ყველა კახელი, ბიჭებიც მაგრად ყვებიან სახალისო ისტორიებს და მეცნიერებს აქაც გაუჩნდათ ეჭვი, რომ ანეკდოტი კახური სიტყვა და ნიშნავს ეაკაია ცხოვრება, მაგი დედა ივატირე. ბიჭებმა პირობა დადეს, რომ გურჯანელებზე არაფერს ვიხუმრებთო, თუ რამე სერიოზულად ვიტყვით. ეს რუსთავი ორი და ანეკდოტების შოუა. არ გადართოთ და დარწმუნდით, რომ ეაკაია ცხოვრება, მაგი დედა ივატირე. შეგენაცვალეთ რა, როგორ ახალ მიჭები? აი, შეგენაცვალეთ. როგორ ახალ არჩი, როგორ გიკითხოთ? კარგად, მადლობა. აუ, ნახე რა წელში გამართული მივდივარ. ა? ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ პირველ რიგში გამოიარეთ გზა და დიდი მადლობა, რომ მაგზნობინებთ, რომ მინიმუმ პატივს მცემთ, რომ ჩამობრძანდით. თქვენ მადლობა, რომ მიგაბრალეთ. კეთილი იყოს თქვენი ფეხი, ხა ჩვენმა ყურებელს, ვისაც ასე ვთქვათ, ეს მიმართულება, მუსიკალური ეს მიმართულება მოსწონს, გიორგის იცნობდა, ფანოღის ფინალისტი გახლავთ, ის ჯერ კიდევ თუ არ ვწდები 2015 წელს იყო, წამყვანი ვიყავი იმ გადაცემის და ძალიან კი მანერვიურეს მაშინ, რომ არ გაიყვანეს ზოგზოგი ერთებმა, ჩვენი კოლმეონეობის თავმჯდომარეს არ იყოს. ხო იცი? სამაგიეროდ კარგი. არაბიძემ, ბიჭი კაშუნმა და ნინო შხეიძემ, ხო? და მე ვთვლიდი, რომ ეკუთვნოდა მას პირველი ადგილი, თუმცა მაშინ არ ვიყავი სტრატეგრე მოდებული და ეხლა თუ რამე კონკურსი ჩატარდა, იცოდე რომ აქ საქმეში პირველი ხარ. ესე იგი, რა მინდა კიდევ გითხრათ, დღეს არის ცოტა განსაკუთრებული გადაცემა, როგორც წესი ხოლმე თითო-თითო ადამიანი ასე ვთქვათ ბრჭყალებში ეჯიბრება ერთმანეთს, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ არ დამეშალეთ ეხლა და რაღაცნაირად ერთმანეთს მხარდამხარ ამოუდგები და კაი რამე გამოგვივა. კარგი, მოდი ეხლა სანამ უშუალოდ გადაცემაზე გადავალთ, აჩი, მე მინდა რომ გავაცნო შენი თავი მაყურებელს, შენ თვითონ რო წარუდგე, აჩკო მომღერალია, ძალიან უყვართ კახეთში, ძალიან ცნობილი სიმღერა აჩკოს ბაგეებიდან გაჟღერდა პირველად. დღეს მივდივარ ალაზანზე, ამაზე ვსაუბრობ. ხო, ნამდვილად ასე იყო? რამდენი ნახვა აქ ინტერნეტს უცეში? 10 მილიონზე მეტი ნახვა აქვს. თუ 10 მილიონზე მეტი ნახვა, ხო? არ არის ცოტა, ჩემო კარგო და
საიდან სადიპოვე ეს სიმღერა? YouTube არხში მოусმინე ვინმე ქიზიკელი პაპა მღეროს. მღერის რა, ხალხურ ფანდურზე რა და იქიდან მოხوار მოგიკითხია ეს кай ადამიანი. არა, სხვათა შორის ქორწილში ვიყავით მე და გოგიტა რა და იქ ერთ-ერთი ჩვენ ხელა ბიჭი გამომემცნაურა ამ სიმღერას მღერო და პაპა ჩემიო რა. აი ეს ხო პაპა ჩემიო და კიდე შევეკითხე რომ მე ცოცხალი ხო არ ყავს რომ მოდი მეთქი რომ ტექსტები ის რა თუ კი არის კიდე რამე ზედმეტად მეთქი რომ ეგეთ სიმღერების შემსრულებლებს кай რაღაცები არაო არაო ნამდვილად ჩემსმაო მაგრამ თუ შესაძლებლობა მომეცაო იქე მნახო და აუცილებლად გნახაო და მე შენ ამ ტექსტებს მოგაწვდიო რა. ძალიან კარგი პაპა ჩემი მღერო და პაპა ჩემის დაწერილიაო რა. კარგად დიდი ლექსიაო სამაგი რომიცო ძალიან კარგი, ძალიან კარგი, იმიტომაც ახართ ნიჭიერები რომ რაღაც ესეთ მიაგდო თან რა არის ის თქვენ გარემოს მოუხდა ძალიან აი ჩვენ მიწაწყლიდან სადაც და აქედან ამ ოჯახიდან გაპიარდა მოკლედ ეს კი ბატონო. ოთა შენ რა შე შენ ეხლა მე თელავერად გამოგაცხადე და ხო ხო იცი რომ მე მაინც ვიცი გულში რომ გურჯაანი რაიონიდან ორივეს ეკუთვნი ორივეს ეკუთვნი ჩვენი ორივეს ეფერები და თქვენ საქართველოს ეფერები თელავის მაზრიდან სპარტაკ გიყურე ფეხა და მახსენდება ჩემი ბავშობა მე აუ როდემე წინდან გიცნობდა აი მე და გითხრაო საერთოდ არ შეცვლილ ხარ რა ზუსტად ისე გამოიყურე ყველა მაგას ეუნება სპარტაკ როგორ ახარ რა ხდება რამდენი დოლი გაქვს გაცვეთილი პირდაპირ მითხარი ხა დოლი ბევრი არა მაგ გაცვეთილი პირები მაგ ბევრი გაცვეთილი ხო ხო გაცვა მაგაცი ხო ხარ სპარტაკ კარგად კარგად ისევ მიშა ჯიდელიშვილთან ხარ ანსამბლში კონცერტების დროს თორე მუშაობით აღარ მოდი გადავიდეთ ხა საქმეში არი ხლა არაფერი აქვს ისეთი არაფერი დღევანდელი გადაცემის თემებია ექიმები სვანები ღალატი მეგრელები თევზაობა ქუთაისი მოგზაურობა ოჯახი და კახელები ანუ რა ხდება იცი სამი რაუნდისგან შედგება პირველი რაუნდია 50 ლარი მეორე რაუნდია 100 ლარი და მესამე რაუნდია 200 ლარი რა ანუ თქვენ ეხლა გაქვთ მაგ პლანშეტი მოკიდებ ეხლა არჩი შენ ხელს მაგ პლანშეს თიც გაუსმევ და რომელ თემაზეც გაჩერდება თქვენმა გუნდმა ასე ვთქვა ოთო და შენ რა უნდა მოიფიქროთ ისტორია და ნებისმიერ შეგიძლიათ თამაშ გარესას თუ რამე გაგახსენებთ ბიჭებო თამამად ვიგრიალოთ აბა უყური აბა და მიდი გაუშვით დავიწყოთ პირველი რაუნდი იმედი მაქვს რომ მაგარი ისტორიები უნდა მოვიში. ხო, აუცილებელი არის მაინდა-მაინც ანეკდოტები, რაც გაგიხარდება. რა თქმა უნდა, ეხლა კახელები ეხლა რა და მოდი იცი რა ვქნათ. კიდე ერთი кай გემრიელად, кай ხასიათისთვის სანამ კახელებზე გადავალთ, დღეს მივდივარ ალაზანეთში ხო არ გავხსნათ. იმაგო, ხო მივდივარ ალაზანზე. დღეს რო წავიდეთ, წავიდეთ. იმაგო. გაჩვენება. მოკლედ 10 მილიონიანი სიმღერა ანეკდოტების შოუში. ხო მივდივარ ალაზანზე. მადლიანი სანაპირო
მადლობა ამ სიმღერისთვის და მოდი გავაგზავნოთ და კახელებზე უნდა დაიწყოთ. ნებისმიერი არჩილ ოთო რაც გინდათ, ვისაც გინდათ დაიწყეთ. კომუნისტობის დროა რა. კი ბატონო. ხო და მოკლედ გამგეობაში უთხრის თანამშრომლებს, რომ თქვენ ეს ორი კაციო კომუნისტების დრო თუ ესე იგი რაიკომში ყოფილი. ხო რავი, რაიკომი იყო თუ რავი, გამგეობა რა, რას ეძახდნენ რა? კანტორა. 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 მოკლედ უნდა ჩახვიდეთო და ხალხს მოსახლეობას უნდა მოახსენოთო, რომ ლენინის ძეგლი უნდა დაიდგასო და მაზეო ფული უნდა მოიკრიფოსო რა. არ აქვს მნიშვნელობა 10 ლარი იქნებაო თუ 20 ლარი იქნებაო თუ 20. მანათი. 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 ხო და მოკლედ ეს ორი ადამიანის მართა წავიდნენ, მოკლედ მიდიან ამ სოფელში ჩაიარეს და ერთ-ერთ სახლში მივიდნენ და იმ სახლიდან დაძმანი გამოვიდნენ რა. ხო და შულო შოვლები სადაკავთო და არ არიან სახლშიო და ისა რუსიო საქმეო ძიაო რა და რუსია საქმეო და ესეთი ეგეთი სიტუაცია რომ ლენინის ძეგლი უნდა დაუდგათ ხო და ფულს კრეფტო რამდენსო ძიაო და არ აქვს მნიშვნელობა რა 10 მანეთიაო ძიაო ვისაც ის საშუალება აქვს და კარგითო და შეტრიალნენ ეს დაძმა სახშო რა და ო გავიდე ერთი ნახევარი საათი აღარ გამოდიან და რუსიო საქმეო რა ეს ერთმანეთს ეკითხებიან და როგორც იქნებ ძმა გამოვიდა რა და ჩვენა უფურს არ დაოდებთო და რატო და papa ჩემი რო დაიღუპაო ჩავიხედე ციაშიო და ლენის ფული არა აქ დადებული ადრე ხო იყო ციაშიო ჩავიხედე და ლენის ფული არ დაოდია აბა ეს მაგარი გუნდია გიო სპარტაკ. აბა გიო მოყევი. მაგრები არიან. კი, არიან, ხო? არავის ერთს მოყვები ერთი. ჩვენს კი თელავის რაიონში კარგი ლამაზი სოფელია და სახელს არ დავიტყვი სოფლისას არც იმათი და მოხდა ეგეთი ამბავი თურმე რა, მეც ახლობლებმა მომიყვნენ. კაცი დაითრა მაგრამ ძმაკაცთან მეზობელთან იქე და ამე ძალიან გვიან მივიდა სახში. კათიშული მთრალი მაღლა აქვს ბალა აი მეორე სახლს ეძახია ქიშვარდები ჯორთ აი მეორე სახლი მაღლა გამართული სახლი და ვერავი და კიბიებზე დაეზარა ასვლა და დაბლა უთახის კარები გააღო შევიდა და დივანზე დაეგდო ეგრე დაწვა დილით მაგარი პახმელიაზე გაიღვიძა და თან ფეხის ხმა ესმის აი ზე ბაკაბუკის ხმა ესმის ფეხისა და იმის ძოლს რაღაცა პირობიდა თავი და რაღაცა ზინა ნათი რაღაცა ქვიებია და თურმე ეძახის რომ ფეხის ხმარ უესმის ზინა და ვერ ეძახის ძალა არა აქვს და უძახოს და ყველა სულ არ გააგონა მოიკრიფა და ზინა შენი დედის არ გავიდა ერთი სამი წუთი და დაბლა უთახის კარები გაიღო და ადგილი ფეხზე იყო ოკეთ დაბლა უთახის კარები გაიღო და თურმე სიდედრი მოსვლე წინაღამე სტუმრად გაცო და არ მაიხარი ამ ტიპის ხელა შემიცა და კარგი მოკლედ მოდი ახლა აიღე შენ და გავაგრძელოთ შენიერი იყო მეორე ნახოთ მეორე თემა რა იქნება მეორე კარგია არ მაი ოჯახი ესე იგი ოჯახში რო ხდება სიტუაცია ან გაგიგია ერთს მოყვები ერთი აბა რა გინა ორი მარა ანი ანეკდოტივით არის რა როგორც აი გავიგე რა ძნა კაცმაც მაგაცებს დაპარიჟა სახში საქეიფოთ ხო და ოჯახი რამე 4 7 8 ბიჭი რაღაცა ქეიფობა და და მეუღლეებს სახურება მაგიდა სუფრა გაუშალა მოაქვს ცხელი ცივი არაფერს არაკლებს უყველაფერი მოაქვს წვენები ისა ღინო ისა და რო დაალაგეს უკვე გავიდა ცოტახან და ვარ შემოდის ეს გოგო სახში და მეუღლე რა ამისი და რაღაცა გაუთავდა თუ რა რაღაცა უნდა დაუძახო ეძახის რომ პური მოიტანე დააკლათ რაღაც და არაგონებს არაგონებს საწოვიდა უკაცო არა გამოვიდა გარეთ ეძებს რა ქვია ამ თავის სულს და ვერა პოულოს იქ ტუალეტებს ეძახი უბორნიებს გაიხედა ეზოს ტუალეტისკენ და ტუალეტი ორალი მაგა სახურავი გაჩას ტუალეტისა და მაგლანა წავიდა გაიქცა, ჩავარდნილია, ჩანგრეულა ეს, ჩავარდნილა და
კარები ხო ვერ გამოვაღეო შეგეგდო და ხო გადავხვადე სახურავიო ფეხები აგრე ჩახდილიყო ჩემი ცოლიო ფეხები აგრე ქონა მაღალი და ტიკი როგორც თაგვის თვალი ეგრე მიყურებდა ვაიგრე ო, აღარია რა. ფიჩო ნახდია ბავი, აი გა. მოყევიო თუ? კახეთში ერთ-ერთ სოფელში კაი სუფრა გაიშალა რა და აბა დაიწყეს იქ კაი მუსიკა, კაი кейფი, ყველაფერი როგორც ხდება ხოლმე რა, კაი ხაშლამა შემოდის, კაი ჩაკაფული რამე რუმე. ძალიან მაგრად დალიეს კაროჩე, მაგრად მოილხინეს და დაიშალა რა, სუფრას უყოლა წავიდა და ერთი ტიპი დარჩა რა სუფრაზე. რო არ მიდიან ხო? ო რა, აი დაისხავს დაცლის, დაისხავს დაცლის, დანიმა სამღერის თურმე. აი ვეღარ ხედავზეს და აროჩი ამ სიმღერას სამღერის და მღერის. არ ეშვება ამ სიმღერას სხვა რო იმღერა კიდე ხო და იმენა ზუსტად მაგ სიმღერას სამღერის და თან დისხავს სხვას, ისხავს ერთი უწერმა დარწმული კაცი ყოფილა რა, ბებერი კაცი ყოფილა იქ. ოჯახის წამოწოლილი რა, ღამის 3 საათია რა და დასვენება უნდა ამ კაცს კაროჩე, ვერ იძინებს და სუ დედიჟიგას უგული გა კაცს. დადიშენის და ოდა მოლოს ეს ჯოხით გამოსულა და თან ეს ისე უმას ამღერის კაცს, აი ვეღარ ხედავ ზეესო და ამ კაცმა უთხრა, მე შენი დედა თუმზეს ვერ ეხედავ, კარებს ხო ეხედავ, ადია. კარგია, ვიჭებო. კარგი, ესე იგი, მე პირველი რაუნდისთვის ახლა მე რეალურად ახლა ისია საქმე რო ადაა, მაგრამ 50 ლარი არის გასათამაშებელი, 25 ლარი ერთ გუნდს და 25 ლარი მეორე გუნდს. კარგი, აჩი, ვიდი, ეხ გადავიდეთ მეორე რაუნდზე და ნახოთ შემდეგი თემა რა ამოვა. კარგად მივდივართ, მაგარია. აბა საინტერესოა. ხვალ მივდივარ, რა ეგარი რა. ადირობაზე არა, მაგრამ აი წეღან რო რამდენს შვაო და რაღაცა უცებ გამახსენდა რა და ის. მოკეი. და ჩემო ძმაკაცმა დამირიყა რა ერთ-ერთი ერთ-ერთი დღეს და მინდა ორ მე და შენ დავლიო თორმაო რა. და გამოეს 9 საათია ესე რა და ვიჭო რა ვიცი ცოტა ისე ვიყავი რა კაროჩე რომ მეთქი რა არც ბევრი არაფერი არ მქონდა სახში კაროჩე და რა მოდი მეთქი რა სახში ვარ მეთქი და ორი ცალი ხუთრიანი მოიტანა ნახევარ საათში მოვიდა რა ხო დავსხედით კაროჩე რომელი იყო რა 10 საათი იყო რომ დავიწყეთ კაროჩე დალიო რა დედაჩემმა გააკეთა დიდი ქვაბით პიურე კაროჩე აჰა პიურეზე და პურზე დაიწყეთ кейფი რა ისეთ სიტუაციაში ვიყავით რომ მეტი არაფერი არ აქვს და გასაგები დაიწყეთ კაროჩე და აბა რავი რომელი საათი იყო რავი 6 იყო დაწყებული კაროჩე დილით რომ აღარც პიურე ქონდა ძმო აღარც ღვინო ქონდა აღარც პური იყო კაროჩე და ბოლოს მეუნება წადი ბიჭო მეზობეს ექება 1 ლიტრი ღვინო გამოვარტვირო ყველა წუთა შევიციო მე ვთქარი ახლა აქეთ არ ხვიეთ ხუთ ლიტრა დავლიეთ რა ეგ გამახსენდა ი ბატონო გიო აბა თემზაო გამახსენდა ურჯანელი სანადირო სათევზაო წავა დაიჭეს ოქროსთვის ეთქვის რომ სამსული შეგისრულებო გონდ გამიშიო რა სამისული რაც კიდე მთხოვე შეგისრულებო კი ბატონო მოდიო და პირველი მინდაო გურჯანი ისეთი ლამაზი ქალაქი არ გადამიქცე ლასვეგასივით იყოს აი ძალიან ლამაზი ულამაზესიო შენობებით ეს კაზინოებით ისავ ყველაფერით უნდა ვარ ამ ლაპარაკი უცე გადაიქცე ესე ლამაზად ო გაუცდება იყურება რა მაგარი ხარ მეორე კიდეო მოდიო დიდი გალავანი შემოვარტყი იგეთი რომ აფში ვერა ვერ ჩიტი გადმოფინე თელავილს არ შემოვიდი არავინ არ დავა აი არ შემიცხ და მეორე უცე დიდი გალავანი დაეთქვა თლიან გურჯანს. აი გარშემო და მესამე მითხარი ეხლა მესამესაც შეგვიძლია. მესამე აღარ მინდაო და გაუშე. აღარ მინდაო. რაცნი ავისულეო. აღ არ ამახსენ. სადაც ცოტა ხანში თელავილი დაიჭეს ამ ოქროსთვის. ხო. და ეთქვის რომ ერთი სულის ლიღა დაგჩაო რაო. შემიძლია რომ ორი ცალი გურჯანელმა მთხოვაო და. ხო. ერთ სული შეგისრულებ თუ გამიშებო. მიდი აბა რა გითხრაო, მითხარიო. გურჯანმე რა გთხოვაო.
აი ესო ქალაქი გადამიქცე ლამაზი, ესო ლას ვეგასს ახავდეს იმაზე ლამაზი. ო, კიბად გადაუქცი. მეორე რა გითხო? მეორე გალავანი ამაშერებინა ძალიან ძალიან მაღალიო, ლამაზი და შემოარტყა გარშემო ესო და აფიქრე რა გავდა. აი და სტიეშკა გადაასხი შუაში მაგინდა. და ის ისტიან და ასხი. ო, ვიდა ზეთი ახტალა ძმაო, აბაი ვულკანმა თუ ამოგებდა იმ სტიეშკას ა ანგრევს მაინც. ხო, ხო. შენიერი თევზაობაზე ახლა თქვენ უნდა გავ პირველი შენ გავუსი ხო თევზაობას. ახლა გიორგი უნდა გა ექიმები. ეხა ეს ისეთი თემა ექიმები. იმდენი რამე შეიძლება. მარტო ზია ლევანი ჯამბრულიძის ისტორიები ეყოფა ეხა თელავენს რა. აბა, პარტაკ, მაინც არა პირებ არაფრის მოყოლას. აი ცენტი გამახსენდა ექიმები. მარტო მუსიკალურად ეხმარების აძმა კაცის, კი ბატონო. აბა, ეხლა დიდი სეფაშია დახურული სეფრით არიან ქორწილი მიდის მაგარი გრიალი ბუბუნი დაკადული გაწი გარმო როიტყიან რა და მიდის кейფი და ხალხი კარ кейფია кайფოსას ჩავენ კარგი მაგარი ნეფეფადალძალი სულ რა кейფი მიდის დროსტარება და ვიღაცა პალატკა გაიწვია შემოვარდი და შალიკო შეცო სავენო აი და უძახა გარბივარ გარბივარ და მანქანა დემეტაკაო ხარი მე გავახილე სავარტყოფოში და ექიმი მეხვე ვინ თავზე აი მაგლი ექიმი მეულები რა ხაბაძე მოქვედიო მოდიო ანკეტა უნდა შევასო და გვარი დასახელი ვითხარი გენერალ თვალი თქვენიო მაპატია და ქიაო რა პელა ვივარო რა და არა მართლა გეუნებითო რა ქიაო მითხარითო რატო იძახს მაგ შეტყვებს რომ ისო სახელი როგორ ქიაო მართლა ესა ვარ როგაცო ესა ვარ ჩაწერო თუ რა ეს სამ ქიაო აი ეგრე კუტო აბა რათა როგაცო რათა რათა ქვი რა მაშ არა ვარო შალიკო მე არა ქვია ცოლი მე არა სად გარდიხარ შე ჩემა კარგი, ამოთო. მაგარი უნდა დაუხვედრო ექიმები. ორი ძმაკაცი არიან რა ექიმები და ერთი ძალიან ჯანმრთელად არის, კარგად არის, ჯანზია რა და მეორე სამწუხაროდ ძალიან ცუდად არის რა. დღეები აქ დათვლილი უკვე ისეთ სიტუაციაშია რა და ეს კარგად რომელიც არის ეუბნება რომ ხო ერთად თავად ძმაო დაძილებიო, ერთად ამუშავობთო აი, სულ ერთად ავარ თუ ძმაო, აი ერთადერთი ჩემი ძმა ხარო, ძმაო რა და უბრალოდ ერთ თხონა მაქოდა, რა იმედია შემისულებო რა. მითხარიო ძმაო და რა ხოიციო რომ არაფერზე არ დაგზარები ვარო ძმაო ცხოვრებაშიო და რაღა ეხლა უნდა გზარდეო ძმაო. კაროჩიო რო აღარ იქნებიო რა, რო აღარ იქნებიო. მე რაღაც გარკვეული პერიოდის მე იქნება დამესიზმრო და იმ ქვეყნად რა ხდება რომ მითხრაო რა. ჰო კი ბატონო ძმაო რავი მაღაზია დვილი რა არისო კაცო და ყველაფერს მოგახსენებო კაც. გავიდა მე პერიოდი რა ერთ 2-3 კვირა გავიდა ერთ თვე გავიდა და საწუხაროდ გარდა იცვალა ეს ექიმი რა რომელიც თუდათ იყო და კიდე რაღაც გარკვეული პერიოდის მე ეს იზმრება რა ამ აჰა ჯანზე ვინც იყო იმას ეს იზმრება ძმაკაცი რომ აბა როგორ ახარ ძმაო და აბა შენ შემოგეულე და როგორ გამიხარდი და ასე და კაროჩეო რა, აბა რაც აქ თხოვეო რა. მითხარიო, მანდ რა ხდებაო, აბა მეშინია ხოიციო რა, პროსტაო. ამდენ ოპერაციას კი ვაკეთებთ, ამდენ იმეს ვაკეთებთ თუ, მაგრამ მეშინიაო მაინც კუდილისაო და მაინტერესებს პროსტა მითხარი რა ხდება მანდ რა. ჭო არაფერიო რა, ერთი ის არისო, რომ მანდ რო ვიყავით თუ კაროჩეო, ხო ვაკეთებდით თუ იმ ოპერაციებსო, იმასო, ამასო, აი თელი ისინი ჩამოუყვა რა და შოულოდით ფულსო და ყველა მაინც კარგად ვიყავით, მაგრამ აკა 20 4-მაგი, 5-მაგი, 6-მაგი, რა ვიცი, იმდენი მეებს ვაკეთებთ კაროჩეო და იმდენ ფულსავ შოულობთ, რომ აი აფშ ფეხი ფეხზე ვაგადებული. კარგად მაგათ აგძნობთ თავსო რა და მე მაგის მე რა ხდებოდა. რაღა მე 20 ხვალე ძალიან მაგარ ოპერაციას ვაკეთებთ კაროჩეო და სასტავში ხარ იცოდე, ეგ მე მისასტავშიო. ხვალე და კარგია, კარგი, აჩი ხო არ გახსენდება ექიმებზე. რამე, სპარტაკ. კარგი. მაშინ უნდა ამოწროლოთ მეორე რაუნდი, თქვა და იმან გულმა მიგზნო რა და გიორგის გუნდს უნდა გადავცი 100 ლარი. მეორე რაუნდისთვის.
ეხლა უკვე მესამე რაუნდია, სადაც 200 ლარი თამაშდება და არის თავისუფალი თემა. აჰა. რაზეც, ვიზეც, ანეკდოტი, ისტორია ნებისმიერი და მოდი რადგან გიორგი მწაიღო ის 100 ლარი წინა რაუნდში დაიწყე თავისუფალი თემა, რაზეც გინდა. ო, ძმაკაცები დაბადია ძმაკაცმა სახში. ხო. და кейფობი მუსიკოსები არიან ისინი რაღაც შეგრები და აკადოლი გასცემა кейფობი რამე და ეს რომელმაც სახში დაპატიჟა ვის ოჯახში დასხედა ატყრა უკვე შუა შეზარხოშთან უკვე შუა кейფში არიან რაღაცა და ეხლა ზოგი რაღაცა სწובה ერთმანეთს მიუბრუნდა ესე ზოგი რაღაცა და მელი აყვავ სახში მელი ამყავო მელი აყვავ სახში მელი ამყავო და შააღונה ის ხალხი კაცო მელი არავი ყურას უცავდი ამ ფეხებზე კიდე თავად და ბოლოს ერთ-ერთ მოუთრავა ჩვენ ძმაკაცინა რაგა ეს გამოიყონო მოგე ქნო მოგე თორმე იმის თორს ლია ხიებია ვიდეო და მე ლია პასახში და ლია მე ლია მოგეთქვი ქნება ვახცო მაგიდე და რა ხამამულა კარგია თუ რამე გაგახსენდება და ამატი აბა აქეთ ვიდიაჩი რადგან აღარ მახსოვს 2005 თუ 2006 წლები აქეთ თბილისში ვართ მე და ჩემი მეგობრები წისქვილში ვღერი ვართ რა და მე მცხოვრობდი მარჯანიშვილზე და ეს ჩემი მეგობრები ისანში და იქიდან გამომივიდნენ ავტობუსით ხოლმე და ჩავჯდებოდი და მივდიოდით რა ერთად სამუშაოთ რა და ერთი დღეც არის რა გამომიარეს მოკლედ მე დავხვდი მასთან მეტროსთან და ჩავჯექი ავტობუსში და მივდივარ ხოდა ეხლა ესეთი სურათი არა რო ავედით ავტობუსში იქვე კარებთან იჯდა ერთი მოხუცი ქალი რა დიახ რაღაც თავის რეზიკულით ხოდა ჩვენ კიდე აქეთ მარცხენა მხარეზე დავსხედით შოფრის უკან მე და ჩემი მეგობარი და ერთი კიდე შოფერთან ზურგით რა ეს გამი ეს გირედებს რა რო ზურგით დაჯდა რა და მოკლედ რო დაიძრა ეს ავტობუსი ვიღაც ამ მომენტში ამოვიდა ნასვამი პიროვნება ამოვიდა რა და ესე ჩამ დაეყუდა რა იმას და ეგლა რო ჩე აჩერებს ეს ავტობუსი ხო ვიღაცა ხო ამოდის ვიღაცა ჩადის რა ამბებია ამ კაცს უყურა და შვილო მოდი ვაი ადგილიაო და დაბძანდიო რა ხო არ მინდაო ბებიო გეინაცვალე შენო შენი ჭირიმო არ მინდაო მადლობა დიდიო აი არ გადის ერთი 10-15 წუთი ისე მოდი შვილო დაჯექი მოდი რატო იტანჯავ თავსა მოდი არ მინდა ბაბუ შეგინუიდებ რა ხელს თორე იმას შეგინაცვალე შენ შემოგეული მოკლედ ეყველენ ერთ ეს იყავლება კიდე გავიდა 15 წუთი და მოდი შვილო დაჯექიო და გამალებე თავშენი დი კაი შვილო კაი მოდი შეიძლება აღარ გეტყვიო გავიდა 15 წუთი და ჩვენი მეგობარმა ხო დაინახა რომ ეს ყველაფერი ჩვენ თვალ წინ ახდება და მოდი ძია კაცო დაბძანდიო ედი ბიჭო გენაცვალეთ დიდი მადლობა საერთოდ რომ მოიცალეთ და ჩამოხვედით მე თავში თქვი 200 ლარი იყო და გუწრფელად მინდა ახლა ეს ფული გავყო 100 ლარი ერთ გუნდს და 100 ლარი მეორე გუნდს თქვენ მეგობრები ხართ თქვენ თვითონ დაлагდებით რამდენი ხინკალი და რა მოდის ახლა რა და მე რა თქმა უნდა ესე გამოუყან ცილოს კი ბატონო დაწუნებული ვარ მე მინდა რომ ძმებო ჩემ გიოს და ჩემ აჩიას ხოვო გადაცემის დასრულება სიმღერით მანამდე კი ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს დავემშვიდობები და გეტყვით რომ ესენი თელავენები იყვნენ მე ბათაგულიაშვილი გახლავართ და ჩვენ კვირას შევხვდებით ერთმანეთს და იმედი მაქვს რომ ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის რომ ხიარულება მოგანიშნოთ თქვენ და თქვენ ოჯახის წევრებს დროებით მიყვარხართ ძალიან ცუთი სოფელი თქმილია მაგრა ისე მოკლია როგორც ხაფარი დღეს აკუქრიალებთ ხვალკი ვინ იცის საით გადაქვის ფერდის ბორბალი მასმა ბიჭებო მოდით შევაფსო იქები ღვინით მათრობელათი
ვისი ყვარულოთ ტკბილი სიმღერი შევამკოთ სუფრა დარდი მანდული ვიძნოთ ჩვენ თბილი ცოლების გემო და სიყვარულის კამბიოს ლები ყველა სიკვდილის შვილები ვართ და სანამ ერთად ვართ ну да вердеби санам ერთად ვართ ну да вердеби სოფელი კბილია ბაგარა ისე მოკლია როგორც ხაფარი დღეს აკეიფოთ ხალხი ვინიცი საით გადაქვის ფედის ფორბალი მაშ ძმა ბიჭებო მოდით შევაფსო ჭიქები ღვინით მაქრო ველათი ვისი ყვარულოთ კბილი ჰანგები შევამკოთ სუფრა დარდი მანდული ვიძნოთ ჩვენ თბილი ცხოვრების გემო და სიყვარულით გამიოთ ძალები ყველა სიკვდილის შვილები ვართ და სანამ ერთად ვართ ну да вердеби визно чем твили цхоребис кемо да си парули камио цалеби ყველა სიკვდილი შვილები ვართ და სანამ ერთად ვართ ну да вердеби სანამ ერთად ვართ ну да вердеби სოფელი კბილია მაგარა ისე მოკლია როგორც ხაფარი